პოლიტიკურ თეორიაში, ისევე როგორც საზოგადოებრივ, კულტურულ თუ პოლიტიკურ ცხოვრებაში, თუ კი რომელიმე პოლიტიკური წესრიგის ფორმაზე საუბრობენ ძალიან ბევრს, ეს არის დემოკრატია. მთელი მისი ისტორიის მანძილზე დემოკრატია შეიძლება ითქვას, რომ მისი მიმღებლობისა თუ მიუღებლობის ჭიდილშია გამოკეტილი. ის ათასგვარი შარშია გახოვლი და მისი იდეა თუ დისკურსი უამრავი ინტერპრეტაციის საგანი გამხდარა. ადამიანები ცდილობენ გაერკვენ იმაში, თუ რა არის დემოკრატია ბოლოს და ბოლოს. ეს არის გარკვეული ღირებულებების ფორმაციის სოციოკულტურული თუ პოლიტიკური პროცესი, თუ ეს არის უბრალოდ პოლიტიკური ცხოვრების ერთგვარი წესი. დღეს ჩვენ შევეცდებით აუხსნათ, თუ რაში მდგომარეობს დემოკრატიის არსი. მიუხედავად იმისა, რომ დემოკრატია დღეს მსოფლიოში ყველაზე გავრცელებული, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პოლიტიკური წესრიგის ფორმაა, რომელსაც ფართო მიმღებლობა აქვს როგორც პოლიტიკურ, ასევე ინტელექტუალურ ველზე, ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ დემოკრატიის ისტორიული ბედი ყოველთვის ასეთი იყო. პირიქით, მაგალითად, ძველ საბერძნეთში, სადაც აღმოცენდა თავად დემოკრატია და თვითონ სიტყვა დემოკრატიაც ბერძნულიდან მოდის, დემოს, კრატოს, ანუ ხალხის მართველობა, ასევე აღმოცენდა დემოკრატიის კრიტიკა და ერთგვარი უარყოფაც კი. აი, მაგალითად, პლატონის პოლიტიკური თეორია რო ავიღოთ, პლატონისთვის დემოკრატია ეს არის მართველობის ერთ-ერთი ყველაზე უარგისი ფორმა, რომელიც იწვევს საზოგადოებისა და სახელმწიფოს გადაგვარებას. თუმცა ეს არ უნდა გავიგოთ ისე, რომ პლატონი მაგალითად დემოკრატიის საწინააღმდეგო ფორმის, ტირანიის მომხრე იყო. პირიქით, პლატონი შიშობდა იმას, რომ დემოკრატია საბოლოოდ არსებობა სწორედ ტირანიაში დაასრულებს. ანტიკურ ეპოქაში დემოკრატია გამოვლინდებოდა პირდაპირი დემოკრატიის ფორმით, მაგალითად ასეთი იყო ათენური დემოკრატია. თუმცა შემდეგ, საუკუნეების შემდეგ, დროთა განმავლობაში, განსაკუთრებით განმონათლებლობის ეპოქის შემდეგ, დემოკრატია ხდება ერთ-ერთი ყველაზე დომინანტური პოლიტიკური წესრიგი, რომელმაც ასევე განიცადა ერთგვარი ინსტიტუციონალური და პრაქტიკული ტრანსფორმაცია. და უკვე დემოკრატია დღეს აღარ გამოვლინდება პირდაპირი დემოკრატიის ფორმით, არამედ არაპირდაპირი დემოკრატიის ფორმით. თუმცა გარკვეულ ისტორიულ, ასე ვთქვათ, წარსულში იყო გარკვეული მცდელობები პირდაპირი დემოკრატიის რეკონსტრუქციის, ასეთი იყო თუმდაც პარიზის 1871 წლის კომუნა. თუმცა დღეს, როგორც აღნიშნეთ, დემოკრატია თავისთავად წარმოადგენს არაპირდაპირი ფორმით, რაც ნიშნავს იმას, რომ ის ძირითადად წარმომადგენლობითი ფორმით ფუნქციონირებს. განმანათლებლობა ვახსენე და აქვე მინდა აღნიშნო ის, რომ განმანათლებლობის ეპოქის პოლიტიკურ თეორიაში არ იყო ერთგვარი კონსენსუსი იმის თაობაზე, თუ სად მუშაობს დემოკრატია და სად არ მუშაობს დემოკრატია. მაგალითად, რუსო მიიჩნევდა, რომ დემოკრატია, ანუ ნამდვილი დემოკრატია შესაძლებელია მხოლოდ მცირე ზომის სახელმწიფოებში. თანამედროვე პოლიტიკური თეორიის პერსპექტივიდან რომ მიშველოთ, დემოკრატია ეს არის ერთგვარი საშუალება, რა დროსაც ადამიანები სოციალური ურთიერთდამოკიდებულების პირობებში კოლექტიურად იღებენ გადაწყვეტლებას ამა თუ იმ მნიშვნელოვან საკითხებზე. პოლიტიკურ თეორიაში იმასაც ამტკიცებენ, რომ დემოკრატია ეს არის საჭირო პოლიტიკური წესრიგი, რომელიც შესაძლებლობას აძლევს ადამიანებს თავადაიღონ პასუხისმგებლობა პოლიტიკურ ცხოვრებაზე. ხშირად სწორედ ეს წარმოადგენს ხოლმე დემოკრატიული ნიჰილიზმის, ან დემოკრატიის კრიტიკის ერთგვარ საგანს, თუ რამდენად კარგად იციან ადამიანებმა, თუ რა არის საჭირო, ან სწორედ კი იცოდნენ ადამიანებმა ასეთი რამ. აღსანიშნავია, რომ დასავლურ პოლიტიკურ თეორიაში დემოკრატია ასევე განიხილება როგორც ერთგვარი პროცესი თუ პრაქტიკა, რომელიც შეჯიბრთან არის დაკავშირებული. მაგალითად, ცნობილი ავსტრიელი სოციოლოგი, პოლიტოლოგი და პოლიტეკონომისტი იოზეფ შუმპეტერი, მის ძალიან ცნობილ ნაშრომში „კაპიტალიზმი, სოციალიზმი და დემოკრატია“, რომელიც 1942 წელს გამოიცა, გვესაუბრება დემოკრატიის იდეაზე როგორც პოლიტიკურ შეჯიბრზე და გარკვეულ ანალოგიას აკეთებს ეკონომიკურ შეჯიბრობითობასთან. ასე მაგალითად, შუმპეტერი ამტკიცებდა, რომ ამომრჩევლები არიან მომხმარებლების ანალოგია. პარტიები და პოლიტიკოსები კი არიან ფირმების თუ კომპანიების ანალოგია. პოლიტიკოსების მიერ მოპოვებული ხმები უკავშირდება მაგალითად მოგების ანალოგიას, ხოლო კონკრეტული პოლიტიკები, რომელსაც თავრობა ამტკიცებს, არის სერვისების ანალოგია. საერთოდ პოლიტიკურ თეორიაში ბევრს საუბრობენ დემოკრატიის სხვადასხვა ფორმებზე თუ ტიპებზე. ეს არის მაგალითად პოპულისტური დემოკრატია, დელიბერაციული დემოკრატია, დემოკრატიული სოციალიზმი, ლიბერალური დემოკრატია და ასე შემდეგ. თავის მხრივ, როგორც ისტორიულ პერსპექტივაში, ასევე დღესაც, დემოკრატიის ეს გარკვეული გამოვლინებები განიცდიან როგორც აღმასვლას, ასევე დაღმასვლას. აი, მაგალითად, ავიღოთ თუნდაც დემოკრატიული სოციალიზმი, რომელიც კრიზისში შევიდა მას შემდეგ, რაც სოფლიოში აღმოცენდა ნეოლიბერალური წესრიგის ფორმაცია, საუბარია 80-იან 90-იან წლებზე, როდესაც ძლიერდებოდა ნეოლიბერალური წესრიგი. ლიბერალური დემოკრატია კი კრიზისში შევიდა მას შემდეგ, რაც მისი მუტაცია მოხდა ნეოლიბერალურ დემოკრატიაში. თავის მხრივ, დღეს სახეზე გვაქვს თავად ნეოლიბერალური წესრიგის კრიზისი.
თანამედროვე ეპოქაში, როგორც პოლიტიკოსების, ასევე ინტელექტუალების მიერ დამკვიდრდა ერთგვარი ეთიკური და მორალური სტანდარტი იმის შესახებ, რომ დემოკრატია ყველგან უნდა გავზომოთ დემოკრატიის დასავლური მოდელით, უფრო კონკრეტულად ლიბერალური დემოკრატიის ამერიკული და ბრიტანული მოდელის გამოყენებით. პოლონელი პოლიტოლოგი და სოციოლოგი იეჟი ვიატრი მის ცნობილ ნარკვევში სამოქალაქო კულტურა მარქსისტულ სოციოლოგიური პერსპექტივიდან, რომელიც მიეძღვნა ცნობილი ამერიკელი პოლიტოლოგების გაბრიელ ალმონდის და სიდნი ვერბას ასევე ცნობილ ნაშრომს სამოქალაქო კულტურის კრიტიკას, იეჟი ვიატრი ამტკიცებს, რომ დემოკრატიას პოლიტიკურ თეორიაში უამრავი ფორმა აქვს და რომ ანგლო-ამერიკული მოდელი დემოკრატიის ერთ-ერთი მოდელია სხვა მოდელთა შორის. ვიატრი ამტკიცებს, რომ დაუშვებელია მეცნიერულად თავისუფლებისა და დემოკრატიის ანგლო-ამერიკული მოდელით მთელ მსოფლიოში გავზომოთ ამა თუ იმ ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხი და პოლიტიკური კულტურის დონე. მაგალითად, ვიატრი აღნიშნავს, რომ ამერიკელებს და ფრანგებს განსხვავებულად ესმის დემოკრატიის და მასთან დაკავშირებული გარკვეული იდეალების არსი. მაგალითად, ვიატრის მტკიცებით, თუ ამერიკელებისთვის მნიშვნელოვანი არის თავისუფლების იდეალი, ფრანგებისთვის მნიშვნელოვანი არის თანასწორობის იდეალი. შესაბამისად, ამ კონტექსტში ვიატრი აღნიშნავს, რომ ალმონდი და ვერბა ზედმეტად კონცენტრირდებიან თავისუფლებისა და მონაწილეობის იდეალზე და თანასწორობის ხარჯზე და ამით გარკვეულწილად უკუაგდებენ ისეთ მგრძნობიარე პრობლემებს, როგორიც არის სოციალური და ეკონომიკური სამართლიანობა. ზოგადად, ვიატრის კრიტიკა შეიძლება ითქვას, რომ მიმართულია იმ არსებული ტრადიციისა და გამოცდილების წინააღმდეგ, რაც უკავშირდება ამერიკული და შეიძლება ითქვას ანგლო-ამერიკული მოდელის, დემოკრატიის ამერიკული და ანგლო-ამერიკული მოდელის უნივერსალიზაციას, რომ ასეთი უნივერსალიზაცია არის დაუშვებელი, რადგანაც ჩვენ არ შეგვიძლია გავზომოთ კონკრეტული ქვეყნის გამოცდილებიდან, თუ როგორ მუშაობს ამა თუ იმ ქვეყანაში დემოკრატია. კითხვაზე, თუ რა არის დემოკრატია, შეიძლება ითქვას, რომ რთულია გამოძებნოთ ცალსახა პასუხი. გაჩნია რა დისკურსული თვალსაწიერიდან, რომელ ისტორიული გამოცდილებიდან, ან რა მორალური შეხედულებიდან საუბრობთ მასზე. მაგალითად, დიდი რუსი კინორეჟისორი ანდრეი ტარკოვსკი მიიჩნევდა, რომ დასავლური დემოკრატია ეგოისტურია, რადგანაც დემოკრატიამ დასავლეთში ადამიანის მისცა თავისუფლება, მაგრამ წაართვა მათ რწმენა სხვების მიმართ, გარდა საკუთარი თავისა. თუმცა ფაქტი ის არის, რომ დემოკრატია არ არის პოლიტიკური წესრიგის ერთგვარი იდეალური ჰომოგენური ტიპი. მისი ფორმაცია ათასგვარ ფათერაკებშია გამოხვეული და დაუშვებელია მისი გარკვეულწილად ისტორიულ-გეოგრაფიული მისაკუთრებაც კი. რომ ზოგიერთიერი თითქოს დემოკრატია და არის დაბადებული, ხოლო ზოგიერთიერი კი ანტიდემოკრატიულად, ან ანტიდემოკრატებად. ეს ერთგვარი გენეოლოგიური მითები გამოხატულება არის დემოკრატიის ერთგვარი იდეოლოგიური გამათრახებისა, რაც თანამედროვე ეპოქაში განსაკუთრებით დამახასიათებელია ლიბერალური კაპიტალისტური წესრიგისათვის.